ლუდის მწარმოებლები აქციზის გაძვირებას აპროტესტებენ. Არ გამიძვირო ლუდი კამპანიის ფარგლებში. ნატახტარის და კასტელ საქართველოს ხელმძღვანელობამ პრესკონფერენცია გამართეს. Ლუდის მწარმოებელთა მოსაზრებებით ოპტიმალური იქნება, რომ აქციზის ზრდა წლიური ინფლაციის შესაბამისად მოხდეს. Მათივე განცხადებით აქციზის გაზრდის ახსნა ასოცირების შეთანხმებით სრულად უსაფუძლოა. Ასოცირების შეთანხმების მიხედვით საქართველოს ეკისრება ვალდებულება, რომ 100 ლიტრ ლუდზე აქციზი მინიმუმ 8.5 ევროს შეადგენდეს. Დღეს კი აქციზი უკვე 18.5 ევროს შეადგენს, რაც ევროკავშირის 12 ქვეყნის მაჩვენებელს აღემატება. Ლუდის მწარმოებელი კომპანიები ვარაუდობენ, რომ აქციზის ოდენობის ზრდას რამდენიმე სახის ნეგატიური ეფექტი ექნება. Să gădătoarele bari să arate adecvaturi. La ce e vorba? Să vorbim ce de gips gamoițos, ce gamoițos. Ertmișnelunat, fase bizrdas, gamoițos, ertmișnelunat, țarmoi bișemțireba, ce să vă mișet mușaheli șemțireba, da, se șemle. La asta vi stau, tu ar opita ta ir saheba, logos companie vze, asemt clienat, industria ze. Erti factorii, la asta am vizit în Belirom, s-a cartuelul și ludis industria, are practiculat, oela ze ufromedat, e unul industria, într-un bazar ze, ar se bune ludis, otmuz de ciudme de procente, are s-a cartuelul. Ce s-a bămisat, ce nu-i tot? Arătăm hardaceras, erunul industriei, armii, cum s-a chemțit, mecanicuri, ceare, vitele, așa cum și-a văzut, ce nu au acțiunat autonomul regiului, mușau, bau, frumeti sau mușau, ili șepna, da, bazris ca partoiba. Ce nu picro, tu ai medic, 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 ai și să vă mișcă de absolut urat normalul ritroiz gamocopa, când agnișul gata să te dacă consultație bise gamartuiz sau vreo dargis dar dargis adam tarobas șoris, și un moahten taiam cu ala pri cu ala mosazrebis comunicație smitanes tarobam vedea, mohta bise să vă mișcă informire bolii gata să te lebi, și un xolodon xolod gundar informire bolii gata să te lebi smivacțiot, și un im tarobis gam. Ლუდზე აქციზის გაზრდა განიხილეს ანალიტიკოსებმა და ეკონომიკის ექსპერტებმა თბილისში სასტუმრო რედისონ ბლუ ივერიაში გამართულ შეხვედრაზე. Ლუდის ინდუსტრიის და ხელისუფლების წარმომადგენლებმა აქციზის გაზრდის გაძვირების უარყოფით შედეგებზე დისკუსია გამართეს და ანალიტიკური კვლევის შედეგები წარმოადგინეს. კვლევა საქართველოს უალკოჰოლო სასმელების ასოციაციის შეკვეთით ჩატარდა და მის მიზანს ლუდის მწარმოებელ და იმპორტიორ კომპანიებზე აქციზური გადასახადის გაზრდის ეფექტის მომხმარებლებს მრებლის ქცევისა და საქართველოში ლუდის ბიზნესის განვითარების შეფასება წარმოადგენდა. Expertul საზოგადოებას შეხვდით, გავაცანით ის კვლევის შედეგები, რომელიც ინფრასტრუქტურული პროექტების ინიციატივამ ჩაატარა ლუდის აქციზის კვლევასთან დაკავშირებით. Ეს არის მე ვფიქრობ და ასეც გამოიკვეთა დღევანდელ შეხვედრაზე გარკვეული მცდარი პოლიტიკური ნაბიჯი, რომელსაც სავარაუდოდ გრძელვადიან პერსპექტივაში მოყვება წარმოების მოცულობის შემცირება, გარკვეული რისკის ქვეშ დადგება დღეს არსებული სამუშაო ადგილები ამ ინდუსტრიაში და გრძელვადიან პერსპექტივაში შეიქმნება საფრთხე პირდაპირი უცხოური ინვესტიციების მოზიდვის და ამ სფეროს კიდევ უფრო განვითარების პერსპექტივას. ხოლმე სხვა ფორმატში გადავიდა ჩვენი განხილვები. Ჩვენ შევეცადეთ საქმეში ჩაგვერთო ექსპერტები, რომელმაც წარმოადგინეს უფრო ფართო და ღრმა ანალიზი იმ შედეგებისა, რაც შეიძლება დადგეს 1 მარტიდან აქციზის გაძვირების შემდეგ. Akedan gamomdinare, რა თქმა უნდა, იმედები გვაქვს, რომ საზოგადოება იმის შემდეგ, ჩვენი ხელისუფლება იმის შემდეგ, რაც ჩვენ შეხედულებებს, ჩვენს მსჯელობას უფრო დეტალურს მოისმენს ეკონომიკური კუთხით, ფინანსური კუთხით, რა შედეგები შეიძლება ამან გამოიღოს ზოგადად ქვეყნისთვის. Akedan gamomdinare, ვფიქრობთ, რომ რა თქმა უნდა, შედეგი უნდა გამოიღოს. Აქციზის გაზრდა ლუდის პროდუქციაზე, პირველ რიგში გამოიწვევს ფასის ზრდას. Акцизи არის არაპირდაპირი გადასახადი და ის ბუნებრივია ისახება პროდუქციის ფაში. Ამ გონიძიების შედეგად ყველაფრის გათვალისწინებით ზრდა ქსელში სავარაუდოდ 25 თეთრის ფარგლებში იქნება, რაც არ არის სასურველი ლუდის პროდუქციისთვის, რადგანაც ლუდი განსხვავებით სიგარეტისგან, განსხვავებით მაღალ ალკოჰოლური სასმელებისგან არის ბევრად უფრო ელასტიური პროდუქტი, რაც ნიშნავს იმას, რომ ფასის გაზრდა უფრო მეტად მოქმედებს გაყიდვების მოცულობაზე. Ფასის გაზრდის შედეგი იქნება გაყიდვების მოცულობის შემცირება პირველ ეტაპზე მაინც და ბუნებრივია ეს აისახება საბიუჯეტო შემოსავლებზეც. Კამპანიის ფარგლებში არ გამიძვირო ლუდი მომზადა ვიდეო რგოლი, რომლითაც ლუდის მწარმოებელმა კომპანიებმა აქციზის გადასახადების ზრდა გააპროტესტეს. Გთავაზობთ ვიდეოს.
2015 წლის 1 მარტიდან ლუდზე აქციზური გადასახადი იზრდება 50%. ეს გამოიწვევს პროდუქციის გაძვირებას და გაყიდვების შემცირებას, რასაც შედეგად მოყვება წარმოების, დასაქმებულთა რაოდენობის და მათი შრომის ანაზღაურების შემცირება. გაყიდვების შემცირების გამო ფისკალური ეფექტი იქნება მინიმალური. დარგი კი დაკარგავს ზრდის პერსპექტივას. გაზრდილი აქციზი ყველაზე მეტად ადგილობრივ მწარმოებლებს დააზარალებს. არ გამიწვირო ლუდი.